სათავგადასავლო ქარავანი. შეხედე. ეს რა? მიდი რა მეჩმაჩვენე. ვაუ! შეხედე როგორ წინას. აჰა, ფანტაზის ბრილიანტი. საგანძური. რა მაგარია. ეს კონფეტია რა? ჰე! საგანძურს ხომ არ ეძებ? რა? აი, თქვენ კონდეთ. ეს რუკა ლალის თვალთან მიგიყვანთ, რომელიც გიგანტური ფირუზის თავზეა. ჩუპატე ჯონსის ლეგენდა ამბობს, რომ ეს არის ერთ-ერთი. აა! აბა მოგზაურებო! საგაძურის მოსაძებნად წავედი. ვაუ! იე! ზალამაზია. კანოეც ქონია. ველოსიპედით. და საწოლით. დასასვენებლად. აბა მოემზადეთ. წავედით. ჯობია თქვენ დარჩეთ. და უფრო დაგეხვევათ. ეს აგიფათო მოგზაურობაა. ყველა ერთად ფურგონში ვართ. საგაძურის საძიებლად მივიდით. უფრო სწრაფად. უკვე მოვედით. ამ სახლებს შეხედეთ. რა ლამაზია და როგორ წყინავს. აუ, მგონი ფისი მინდა. აქე წავიდეთ. მეც დავეღოდეთ. ჯიხე მართლა აქეთ არის? ფურგონთან ხომ არ დავბრუნდეთ? არა, არა, ჯერ ბილიკი უნდა ვიპოვნოთ და საგანძურიც. ვიპოვე, ვიპოვე. ლურჯიხეები ვიპოვნე. ასე ფიქრობ? გვალი მინიშნებს ნახე? ხო, მაგრამ აქ არაფერია. ოდინაბიჯი უნდა გადადგა მარჯვნივ და შემდეგ ოდინაბიჯი მარცხნივ. მარჯვნივ, მარჯვნივ, მარცხნივ, მარცხნივ. ასე იგივე ადგილას დავბრუნდით. აქ არაფერი არ არის. არასწორი რუკა. რთული ყოფილა. ასე ლალის თვალს ვერასდროს ვიპოვით. ვერც გიგანტურ ფირუზს ვიპოვით. ნახეთ, რა მაგარი რაღაც ვიპოვე. მსგავსი მინიშნება. ისევ დავკარგეთ. მინიშნებას უნდა გავყვეთ. ფურგონისკენ გაიქეცით. ქვალი, ეს შენი ფურგონი არ იყო? დوار ა აუ ა როდის ამოხვედით? რა მნიშვნელობა აქვს? კინაღალ ფურგონი დაამტრიეთ. თქვენს მაგრად გადარჩით. ბურთი დაუკარგეთ და საგანძურით. არა, ნახეთ, საგანძური. აუ შევათი იქნება. ვაუ! ესეც დიდი ლალის თვალი, გიგანტური ფირუზის თავზე. ალბათ ეს არის. რა ლამაზია! ულამაზესია! Magic Tears! ლამაზია! მეგობრები, საუკეთესო საგანძურია. როგორ ფიქრობ? ჩუპატას ჯონსის ამბავი მოთლა დაიჯერეს? არ ვიცი, მაგრამ რაც წავიდნენ ყურებმა დაისვენა. კიდევ ერთი საგანძური. კიდე გვინდა. გვინდა, გვინდა. Cry babies, magic tears. მეკობრული სამყაროს ხაბრული თავ
ბავშვების ძებნა. აბამზად ხართ? როგორ ციგნა? გულის პეპლები დავინახე. ტირავა ამბების გუშინდელი სერია ძალიან კარგი იყო. მარსალებზე ლაპარაკობდნენ. ეი, დანარჩენები სად არიან? ხომ გითხარით არ დააგვიანოთ მეთქი? მაგრამ ჩვენ სულ აგვიანებ. აი ხო, ეს წელიწადის ერთადერთი დროა, როცა შეგვიძლია გულის პეპლები დავინახოთ. ასეთ მოვლენაზე ვერ დავაგვიანებთ. ახალი პიჟამოები ულამაზესია. გადავიღოთ, გადავიღოთ. ეს სპეციალური პიჟამოებია. უნდა ვიჩქაროთ. თოდემ ჩვენს მოვლენას გამოვტოვებ. ვალი, კარგად ხარ? ჩემს მანქანას ვერ პოულობ. ქაო შიგნითაა და მელოდება. ბოდიში, დარწმუნებული ვარ. ფენტეზი მთაზე ვინმე დაგეხმარება. წავედით. მაგრამ ჰენდი, შენ დღეს კარგად იცნობ. ქუალის უნდა დაეხმარო. მე უბრალოდ პეპლების ნახვა მინდა. გთხო, ფენდი. კარგი, კარგი. თუ ვიჩქარებთ და ჯგუფება დავიყოფით, პეპლებსაც ნახავთ და ქუალისაც დავეხმარებით. აბა გაიხსენე, ბოლოს მანქანა სად გააჩერე? სად გააჩერე და ხეების გვერდით დავაყენე. უკვე წყეში ვართ. თხო, ყურადღება მოიკრიბე. რა? ბოდიში, ჯერ არ მისაუზმია. ეი, ნავა! აქ ვაშლები ყოფილა. რა კარგია! პიკნიკის დრო. ერთი ჩანა მიგდერა. უი! ჰო. აუ! ბრილიანტი საწოლავა ვიპოვნე. ჩემი, მარსალებზე კიდე მომიყევი რა? არ მინდა ახალი პიჟამო დამესვაროს. მარსალები მოძრაობისას უცნაურ ხმებს გამოსცემენ. და მარსალები საერთოდ როგორ იპოვეს? მათი საფრენის სპონა ძალიან ადვილია. მიწაზე ყველს ტოვებენ. აი ასეთებს. რა? და ძალიან დიდი შუქი აქვთ. აი ასეთი. ან როგორც წესი, შუა გულში იმალებია. აი ასეთი. აა! მასალები! ხელა, რატომ გარბი ხართ? საწყალი ქაო. ნეტავ სად არის? როგორც ჩანს, გულის პეპლებს ნამდვილად ვეღარაძოს ნახავ. მასალები! მასალები! მასალები მოდია! ჩემი პიჟამო. კარგი, მორჩა. ძემნას აღარ გავაგრძელებთ. მაგრამ ფენდი, მარსალებმა ქაოც დაიჭირეს. ვინ მარსალებმა? არა, არა და არა. დახმარება მინდოდა, მაგრამ ამ საქმეს სერიოზულად არავინ უყურებს. ხოდა მარტო მივდივარ. ნავას შია. ჯიჯის პიკნიკი უნდა. და ახალი მარსალებიო. დახმარება მინდოდა მართლა, მაგრამ არაფერში მაძგებიან. ოო. აქ ყოფილან. გულის პეპლები იმ ბორცვის უკან არიან. ფენ? ფენ? აა, ფენ, როგორ შემაშინე? აა, ქუალის მანქანა. ქაო ალბათ ძალიან შეშინებულია. მაგრამ პეპლები ისე ახლოს არიან. არ ვიცი როგორ მოიქცე. მარცალების არ მაშინია. ყველა გარბოდით და მეც გავიქეცი. ე, მარსალები! ქაო! კი, მაგრამ აქ საიდან მოხდი? ფენდი, ქაო იპოვნე. მაგრამ მე რა შენი პეპლები? შენ და ქაო უფრო მნიშვნელოვანი ხართ. ძალიან მიყვარხართ. ვაუ! მოკლედ, მარსალები არ არსებობს. ე, მარსალები! ნახე, ფენდი, შენი გულის პეპლები. ვაუ! რა თქმა უნდა, როგორ დამავიწყდა? პეპლებს ხო სინახლე უყვართ. Ha ha ha!
ძველი თანავას კვავედი პირველი ნაწილი. ოუ. გამარჯობა. აა. დასაკეთებ ვენდი. თანავას კვავედს ვეძებ. ლურჯი ვარსკვლავის ფორმა რომ მქონდეს. აუ, მეც მაინტერესებს. შეიძლება დაგეხმარო? რა თქმა უნდა. ამოდი. მარჯვნივ მიაბრუნე. ცისარტყელის თანავარსკვლავეთს დაინახავ. ძალამაზია. როგორი ფერადია. მარცხნივ არის გრავიტაციული გალაქტიკა ნაყინი. გრავიტაცია? არ აქვს მნიშვნელობა. ჩადე დავინახე. რა? მაგრამ ლურჯი ვარსკვლავის თანავარსკვლავეთს ვერ ვხედავ. ხო, ვიცი. ვარც მე. მარტო მაგ თანავარსკვლავედის დახატვა დამრჩა. ისე შორს არი ვერ დაინახავ. აჰ. ხამე მშვიდობისა. ხვალ კიდევ ვწდი. ხდება. მოიცა. ასე უკვე თესაც ჩანვარ. ასე უკვე გადაგიღე. ჰეი, ა? ხომ არიცი ეს ხმები საიდან მოდის? კი, მისის ბრალია. თავში ახალი იდეა მოუვიდა. დიახაც. მისი ო მისი შენ ძალიან ხმაურობ. მე კიდე დაძინება მინდა. დილამშვიდობისა ვენდი. ერთ ჩაკუთში დამიჭირე თუ შეიძლება. კარგი, ახლა შეგიძლია დამიბრუნო. აუ. მზადა. ბევრი ვიმუშავე. მთელი ღამე გავათენე. და აგიშენე? კოსმოსური ხომალდი. ახლა შეგიძლია შენს ბოლო თანავარსკვლავედამდე მიხვიდე. თან შეგიძლია კოსმოსში ყველა წავიყვანოთ. სულ ყველა. აუ, მე მგონი ცოტა ბრწყინვალე სჭირდება. ან ჩქმეტა. მისი. არა მგონი ამან იმუშავოს, მაგრამ დიდი მადლობა. კარგი მეგობარი ხარ. შეკეთება. გონი საერთოდ აღარ სჭირდება. ამას შეხედე. ჰო, თან ინსტრუქციაც მოყვა. სურათი აქ გადამიღე. აბა ლამაზები ვართ. სორი ხომალდი. არა გაფრინდება. ვენდი. არა. ხენა ფასოკეთებ. აქ რა გინდათ? არ ვიცი ხოლმე რა დავაჭირე. ნუ ტირეთ. რაც არის არის. ყველანი გარე. აბა და ნამდვილი გენიოსი ვარ. მისი ეს რა იყო? ვენდი. ლენა. ლედი და ლულუ კოსმოსში გაფრინდნენ. აუ, მართლა? უკან როგორ დაბრუნდებიან? დაბრუნდებიან? აა, ჰო. ჰო, შენ მართალი ხარ. უკან როგორ დაბრუნდებიან? როგორ შეგვეშინდა? კიდევ კარგი, მართლა არ გაფრინდა. თორემ უკვე კოსმოსში ვიქნებოდეთ. გარეთ უკვე დაბნელებულა. დღე რა სტრაფად გავიდა. ლენა, გარეთ ხამე არ არის. კოსმოსში ვარ. ფალული თანავარსკვლავედი. მეორე ნაწილი. რა მოხდა? ვენდი, ლენა, ლედი და ლულუ
კოსმოსში გაფრინდნენ. კოსმოსური ხომ ალდით და არ ვიცით უკან როგორ დავაბრუნოთ. მხოლოდ ის მინდოდა. ვენდის ლუჯი ვასკლავის. თანავასკლავედი ენახა. ეს წიგნი ხომ ალდის ინსტრუქციაა? უნდა წავიკითხოთ. გავიგებთ? ხომ ალდი ქვევით როგორ ჩამოვიყვანოთ? როგორ უნდა გავაგებინოთ? ისინი იქ ადიან, ჩვენ კიდე აქ ვართ. ჯერა, რომელიმე სკილაკე სახში დაგვაბრუნებს. ხო, მაგრამ რომელი? მისის ეწოდინება. ხედავთ, შუა კოსმოსში ვართ. რა? აუ, აბარა! ქრაიმობილი. კეთის ხო პლანშეტი აქვს. შეგვიძლია დაურეკოთ. ლენა, ვენდი და ლედი რეკავენ. ჩემს პლანშეტში არიან. იე! გამარჯობა. გვიხარია თქვენი დანახვა. დამშვიდდით. მალე დაგაბრუნებთ. როგორ? ეს შენი კოსმოსური ხომალდია. რა უნდა ვქნათ? კარგი, ნუ გეშინიათ. ხომალდს ფერადი ღილაკები აქვს. ქვემოთ ჩამოსასვლელად. ღილაკებს შემდეგი კომბინაციით უნდა დააჭიროთ. გახსოვდეთ? ერთდროულად უნდა დააჭიროთ. ყურადღებით იყავით. იმიტომ მხოლოდ სამიც დაგავთ. სანამ ჯადოსნური სემლი დაგიმთავრდებათ. კომბინაცია არის წითელი წითელი ლურჯი, მწვანე წითელი მწვანე, ლურჯი ყვითელი. კარგი, გასაგებია. მე დავაჭერ წითელს წითელს და ლურჯს. ლენა დააჭერს მწვანეს წითელს და მწვანეს და ლედი დააჭერს ლურჯს და ყვითელს. აბა, მზად ხართ? რისთვის? დავიწყეთ. ლულუ, არა! ემენიც და ჩაიშალა. მე არა, ლულუ, შენი ბრალია. ნუ გეშინია, კიდევ ოდიც დაგაქვთ. მოდით, შეცდომა აღარ უნდა დაუშვათ. დავიწყოთ. მოიცა, მოიცა, სად არის? ვითელ ღელაც ვერ პაულო. მეორეც და ჩაიშალა. ყველა ახლა გული ამერევა. არა, გასაშინელება. მხოლოდ ერთიც დადარჩათ. ვიპოვე. აი სად ყოფილა. ყვითელი ღილაკი იატაკზეა. არა, ახლა ტაბლეტი გაითიშა. მთელი დღე ვიდეოებს უყურებდი. უყურებდი ხახვი როგორ უნდა გავზარდო. სად? მისი, შენი ხმა არ მესმის. რას დაბაჭიროთ? აუ, არა, გაითიშა. ფენერთან კომუნიკაცია დავკარგეთ. რა იყო ლულუ? რა? იატაკი. ეს არის ყვითელი ღილაკი. იე! აი, ზათხარ. ერთად ყველაფერი გამოგვივა. 1, 2 და 3. უკან ვეღარაზეს დაბრუნდებიან. იე! მიხარია თქვენი დაბრუნება. რა მოხდა, ვენდი? ისე ახლოს ვიყავით ლურჯი ვარსკვლავისთან და ვარსკვლავედთან, მაგრამ მაინც ვერ დავინახეთ. ლულუ, მან რა გაქვს? ვაუ! ვენდი, ვენდი, ჩემ სურათს შეხედე. ეს სურათები ლულუმ გადაიღო. არ მჯერა. ეს ჩემი ვარსკვლავისთან ვარსკვლავედია. დღეიდან ამ თანავარსკვლავედს ლულუს თანავარსკვლავედი ერქმევა. ხო, მაგარია. მეჯიქ ჰიერ. ე, რა მაგარია. თანავარსკვლავედი ვარსკვლავი დავინახე. რა მაგარია. შეხედე ლულუ, შენი თანავარსკვლავედი.